ხულოს რაიონის სოფელ დეკანაშვილებში 20-ზე მეტი ოჯახი უკვე წლებია უშედეგოდ ელოდება იმ ზარალის კომპენსაციას, რომელიც მათ მეწყერმა დაახლოებით 20 წლის წინ მიაყენა. როგორც ადგილობრივები აღნიშნავენ, სოფელში, რომელიც ეროზიულ ზონაში მდებარეობს და მეწყერიც, ხშირია, დაზიანებულია საცხოვრებელი სახლები და დამხმარე ნაგებობები. ისინი ვერ ახერხებენ მიწის დამუშავებასაც. ხულოს მუნიციპალიტეტის გამგებლის მოადგილე ხათუნა აბულაძის განცხადებით, დაზარალებული მოსახლეობა ფულად კომპენსაციას ეტაპობრივად მიიღებს. ადგილობრივი ხელმძღვანელობა პირდება, რომ მოგცემთ დახმარებას 10,000 ლარის საშუალებით. ანგარიშები გავხსენით, 2011 წელში ყოველი თვეში განცხადებები არის შეტანა ანგარიშების გახსნა, მაგრამ თანხის ანაზღაურება დღეს კიდევ არ არის რაიმე. ვითხოვთ მთავრობიდან დახმარებას. არაერთხელ მიმართეთ, ან წალკაში გვაგზავნიან, ან სხვადასხვა კუთხეებში, რომელიც არაკმაყოფილებს, რადგან მე მყავს ინვალიდი მშობლები და ვერ დავძლებ მაგ პირობებს. რა შეიძლება დეკანაშვილების თემს, ახლა მე მაქვს მონაცემები რამდენიმე ადამიანის, რომლებმაც გამოთქვეს სურვილი, რომ ამ ეტაპზე სჭირდებოდათ მატერიალური დახმარება და თავიანთ სახლებს ჩაუტარებდნენ აღდგენის სამუშაოებს, ანუ გაამაგრებდნენ.